პარტიებმა ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა, ქართული არჩევანი მოძრაობა, სოციალური სამართლიანობისთვის და თავისუფალი საქართველო, კოალიცია ეროვნული ფრონტი ჩამოაყალიბეს და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის თბილისის მერობის კანდიდატად ზაზა ხატიაშვილი წარადგინეს. მათი თქმით, კოალიცია ეროვნული ინტერესების ირგვლივ გაერთიანდა. როგორც პარტია თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარე აცხადებს, ზაზა ხატიაშვილი ღირსეული კანდიდატია და სწორედ ის შეძლებს არჩევნებში ქართული ოცნების დამარცხებას. არასაპარლამენტო პარტიების სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებსაც მოუწოდებენ არჩევნებში საერთო მერობის კანდიდატი წარადგინონ. ეროვნული ფრონტის ამბიცია არის, რომ გავაერთიანოთ საქართველოს მოსახლეობის მთელი ის ნაწილი, რომელიც კარგად ხვდება, რომ დღევანდელი ხელისუფლება არის ჭაობი და წინა ხელისუფლების რევანში არის ასევე ჩიხი. თუ მართლა გვინდა ამ არჩევნების მოგება და ივანიშვილის რეჟიმის დემონტაჟი, მაშინ ყველამ კარგად ვიცით, რომ ზაზა ხატიაშვილი კახი კალაძის წინამდე გეს ნიშნავს გამარჯვებას პირველივე ტურში. ჩვენ შეგვიძლია ერთიანობის პირობებში დაუპირისპირდეთ დევანიშვილის რეჟიმს და დავამარცხოთ ეს რეჟიმი. ჩვენი ძირითადი ძალა არის ჩვენი ეროვნულობა, ჩვენი ძირითადი ძალა არის, რომ ჩვენ არ ვართ არც არასოდეს არ ყოფილვართ არც ნაციონალურ მოძრაობასთან ასოცირებული, არც ქართულოცნებასთან.